ადამიანი თავისუფალია მის ყოველ ქმედებაში, თუმცა ღმერთმა ყველაფერი წინასწარ იცის, თუ როგორ მოექცეს ის არა და ბედისწერ არ არსებობს. როგორ აგვექცეთ ამ ორ ფაქტს? საქმე ის გახლავთ, რომ ადამიანი მართლა თავისუფალია და ღმერთმა მართლა ყველაფერი იცის. ღმერთის ყოვლის ცოდნეობა არ განსაზღვრავს ჩემს საქციელს. აი, წარმოიდგინეთ ასეთი რაღაცა, აი ასეთ რაღაც წარმოიდგინეთ, რომ აი მარადიულობა არ წარმოიდგინოთ, აი ცუდი წარმოდგენა გვაქვს ჩვენ მარადიულობის. მარადიულობა ჩვენთან იაზრებენ, როგორც სულ რო რაღაცა გრძელდება. არა, მარადიულობა არის რაღაცა ზემოთ, კიდე აი დროის აი ამ მიმდინარეობაზე ზემოთ გარე რაღაცა ისეთი რაღაც უსასრულობა. აი წარმოიდგინეთ, აი ღმერთი, რომელიც უდროა, ან დროში არ არის, აი ღმერთი დროში არ არის და ქვემოთ აი აქა ახლა მაგიდაზე ქვემოთ აი ზემო და მე გაჩერებული და ქვემოთ აქ რაღაც რაღაცები მოძრაობენ. ანუ მე ამის ათვლის სისტემაში არა ვარ, მე სხვა ათვლის სისტემა მაქვს, აბსოლუტურად განსხვავებული აი ამ ათვლის სისტემისაგან. აი წარმოიდგინეთ ასეთი რაღაცა, მე ვდგავარ ბაქანზე და უყურებ როგორ მოდის მატარებელი, რომელსაც ზის მგზავრი. ეს მგზავრი ზის და სულ არ იცის წინაწე რა მოხდება. სულ არ იცის წინაწე რა მოხდება. მაგრამ მე ვიცი რომ ლიანდაგი ასე წავა ახლა ეს რელსები, წავა ასე მიუხოს, მოუხოს და ეს მატარებელი ასე მიუხოს და რატო? იმიტომ რომ მე სხვა სისტემიდან ვიყურები, სხვაგანა ვარ და ის სხვა სისტემაშია, ის მატარებელთან ერთად მოძრაობს. და ახლა ვიცი, ახლა უნდა შემოუხოს ამატარებელმა ძალიან დიდი მოსახვევა და ეს გზავნი თუ წამოდგება და ფინჯანი ჭიქა ხელში ეჭირება, აუცილებლად ამ მოსახვევის გამო ის ბარბას დაიწყებს და შეიძლება ჭიქა დაუვარდეს. ეს რო ვიცი. ეს ანიშნავს იმას, რომ მე ამით განსაზღვრე ის წამოდგება თუ არ წამოდგება. ის სხვა სისტემაში, მე სხვა მხრიდან, სხვა ადგილიდან, სხვა სიმაღლიდან უყურებ მას. ის უძრაობა, სადაც მე ვარ, ეს არის უძრაობა და სადაც ის არის, იქ ეს არის მოძრაობა. ქმნილებისათვის, ქმნილების თვისებაა მოძრაობაში, დინამიკაში ყოფნა. მხოლოდ უქმნელია აბსოლუტურ სტატიკაში, აბსოლუტურ უძრაობაში. და ეს აბსოლუტური უძრავის წინ რაღაცები მოძრაობს. გესმით, ეს სხვა სიმტყეა და ეს სხვა სიმტყეა. წინასწარმეტყველებაც ასეა, მეგობრებო. წინ რაღაცა მოხდა, იუდამ ქრისტე გაყიდა, არა იმიტომ რომ წინასწარმეტყველები იყო ეს, არა. არა, რადგან გაყიდა, ამიტომაც წინასწარმეტყველეს. ანუ უკრიდან უკუ პროცესს უნდა შევხედოთ. რაღაცა კეთდება არა იმიტომ რომ წინასწარმეტყველებია, არამედ რადგან მოხდებოდა, ამიტომ წინდაწინ წინასწარმეტყველეს. ანუ ეს წყარო წინასწარმეტყველებისა ღმერთი ამიტომ არის რომ ის ზემოდან ამ უძრაობიდან იყურებს აი ამ სისტემას, ათვლის ამ სისტემას, რომელიც დინამიკაშია, სულ მოძრაობს. აი ასე უნდა გავიაზროთ ეს ყველანაირად წარმოდგენილია.